საკრებლო მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ქონების გადასახადის ნაწილში მათ განისაზღვრათ 0.1%-ით ქონების გადასახადი. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ გარკვეული შეღავათი დაუწესდებათ ავტომოტოსპორტის დარგის განვითარებაში. აქვე არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ 1-2 აპრილს განხორციელდება მსოფლიო მნიშვნელობის ზონის ძიება ქალაქ რუსთავში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც რუსთავისთვის, ისე შესაბამისად მთელი საქართველოსთვის, იმდენად რამდენადაც ჩამოვა 180 ქვეყნის ტელევიზია, ჩამოვლენ უცხოელები, ჩამოვლენ სხვადასხვა ბოლიდის წარმომადგენლები, პროფესიონალები და ისინი გამართავენ ასპარეზობას ქალაქ რუსთავში. რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომმა დაახლოებით 9 წლის წინ ინიციატივით მიმართა საკრებულოს იმის თაობაზე, რომ შეემცირებინათ გადასახადები, რომლის ანაცვლოდ ჩვენ განვახორციელებთ გარკვეულ ინვესტიციებს ავტომოტოსპორტის დარგში განვითარებისკენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ავაშენებთ ახალ სამ ტრასას, ორი მოტოკროსის, ერთი კარტინგების ტრასას. საერთო ჯამში ავტოდრომი მიიღებს 5 სარბოლო ტრასას. ეს არის წრიული, მოტოკროსი, კარტინგი, ოფროუდი და სავარჯიშო მცირე ტრასა. რაც მოგცემ საშუალებას, რომ მნიშვნელოვნად გავაფართოვოთ ავტოსპორტის დარგი.